Cehuri ara comerciului organizația Adamiani Gacirvebaši Pinma Tribulši Ahali Proiecti Socialuri Dacui Sakit Hebze Momushavi ara Samtauropa organizație Bis Chartulopis Gazlireba Strategiul Dialogši Sakartuloši Prezentacija Gamarta. Ghonisciebas Cehuri ara comerciului organizația Adamiani Gacirvebaši Pinis Sakartulos da Somkhetis Misiis Directori Lorian Goniesreboda. Aseve gaphormda urtiert gagebis memorandumi Pinis Sakartulos წარმომადგენლობასა და Tribulis Municipalitetis Gamgeoba Shoris. Tribulši proiectis partnioria adgilobrivi arasamtavrobo organizația Tribulis Raionis Ganvitarebis Fondi. Proiectul მიზნად ისახავს სოციალური სერვისების გაუმჯობესებას ადგილობრივ დონეზე საქართველოს 4 მუნიციპალიტეტში. Ეს არის გორის, ზუგდიდი, ხონი და ტყიბული. Პროექტი დაფინანსებულია ევროკავშირის და ჩეხეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ და მისი ბიუჯეტი არის 533.000 ევრო. Პროექტი ორი წლის განმავლობაში განხორციელდება. Ჩვენ გეგმავთ, რომ გავიზიაროთ ორგანიზაციის სოციალური ინტეგრაციის დეპარტამენტის გამოცდილება ჩეხეთის რესპუბლიკიდან. Ამისთვის მოეწყობა სასწავლო ტური ჩეხეთის რესპუბლიკაში საბჭოს წევრებისთვის, ასევე ტრენინგები და სემინარები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, შეიქმნება სოციალური სერვისების მიწოდების სტრატეგია, რომელიც დანერგავს სისტემურ მიდგომებს ამ სფეროში და ფადან აგვაცილებს ერთჯერად ღონისძიებებს, რაც საბოლოო ჯამში გაუმჯობესებს მოწყვეტილი ჯგუფების და სოციალურ დაუცველი ადამიანების მდგომარეობას. Აღნიშნული პროექტი ხორციელდება საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრთან თანამშრომლობით და მისი მიზანია თანამშრომლობის გაღრმავება და გაძლიერება საჯარო და სამოქალაქო სექტორ შორის. Ერთობლივი ორგანოს მრჩეველთა საბჭოს ჩამოყალიბება, სოციალური ჩართულობის საკითხებზე ორწლიანი სტრატეგიის შემუშავება და საქართველოს 4 მუნიციპალიტეტში არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად პინის სოციალური ინტეგრაციის მოდელის დანერგვა.